Cartulii na identobis gam sa zbori da pas da udebeli sa canzuria. Cioa ni cartulii eina nam dilatrom sa ama o eina tavici unic aluri dam zervobit. Ata scra sa muzo trametit list hot hmet april, cioa ni cartulii mașeu zelit da david sa uit cioa ni eina da ide ertel, ola mașin, hmama glat cu arom. Cioa nu ar teri romelit, aras drus dat mops tavi sa hamci po ebriobas, eina sa da tavi suplebas. Dia hormuz da ot hit list sin, cioa ni șeu zelit. Da, gătuiți cartuli cartulii enis constituțiuri statusi. Tumtza mașinile care le-am văzut drogavita, cuventi ena arăti barbarismit, gaisoara dacă ideu olazem tavari dreș, cuventi gata cemizm tavari tema. Este aris cartulii să hamzi poebrivi ena, da mizi artsodna cuventi scopanași. Aici am dat dreș, ce amistu Maria etnicori unțire sobist aromat geneli bolnisidan, nașir Orduhanovei, madlova romhar, Soret Hemandel Dres, Chuenis, tu mari de Italian, sa intereso tema ze guice, Chuen sau Barihom. Tu ca hart etnicuri umcire sa vis amat geneli romelit ambot, ambotara, upro it hot rom, se gastalon cartuli ena. Ai ra gamuicuia, es problema, tu ca n-ar hart irvelis tu mari romelit amas la paracop, tu ca bolnici de hart, tu ca chuen tainiopnen marneumidan, jurmugalodan, romelit amboben rom, i ca halgas de vis umbravle sobam cartuli ena aricis. Mogisalmevit, pirul rikshi, minda, mobilotul cartulienii stres, ratkmanda, mecmomicev da, bevri sirtulie cartulienii stalamde, vizcavle, čempicalien rtulio, ratkan, sopelši da vam pavro skola, sam duharo, sopelši meatikla samde, čempi cartulienii smacavle beli, arigo, eronimit cartveli, še se bam isat. Arigo, ca cuvintele bisharisci istoneze, romelit, am zis, mi-am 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 Ehla rogoria, ert plus otru programa aris, ceset universitetepsi. Și să bam misa tu vinme unarom, ena una istalo, și să bam misa tu na chabaros universitetsi. Și să bam misa tu șeidzi la baro, ceset studente bia, ar unar universitetsi ro unda istalo. Ho. E sari se ert erti mizeni. Ehla tu vinme unarom, mutcolad unda imușa. Ho, rada munda chabaros universitetsi. Ho, universitetsi stavli stivs, ide dama de biti rate, bis cerda ba unde imeța din ho. E sari se erti. Meura rat ce habag ide aris, dama de biti tanhes, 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 Ora s-au mustat la risc și atingeas. Eschidiaris problema. Da, tan. Upasu araris. Tan es eheba aram holot chuen, Azerbaijan lep. Sarem se eheba somheb, se eheba oseb, abhazeb. Ehla Azerbaijan lep tan, sunt mimarte bașe, socar map inaseb. Holot somheb tan mimarte bașe, hom aravina pinaseb. Da, ehla es arnișnaps, es nișnaps rom, tu somhe ahalgaz das arabs, oriatas, ora s-au mustat la risc, romilis didi tan hat alian, imatamianis, romilis mușoabs, sopeși, romilis arci, umișoroba. Tu ai seriozul economic problem, madame, am rogor, unde birbel rikshi, unde chabaros universitet, meure rikshi, unde kadai hadostan harom, unde istalos. Da, kide artiu, kide rosebara, sa tu ai nakvat, da bit, einas, upromedet, bașu bisasakji, i tu se ben kargat, ho, ai tu kanta rogor, aris municipaliteti, me, certu zam de netat snobili, aris ahamtipa programe bi, municipalitete bi funcționire, cabinete bi centre bi cartulie, nișem stauleli, centri, ho, aris este kanta. Joanis, aset cu at, scola aris, joanis scola. Zilita da da, sopeși rom, me rațvira, sopeși rom, iseti da mogi de buleba cu conda, iseti informația cu conda rom, joanii scola mușaob, sunt holot tam holot, sacora mohele, administrațiul organului, și vinți mușaob, ima da mere pe mușaob, da. Dar mere aia hlamerom, vunaherom, matlaz, aram holot matan, aram ei tana ce ni ada mere pe mușaob, Es, ce-mi zici o uțo, ar vițodi. Ahlac, mentar, zumno, bulivarom, pe urma, da, mi-ar mari, ți-am zis, ce-s, hăpte, șesa, bam, ți-a ar sarge, blobs, joani scolas. Tunda, ți-i svin sa sarge, blobs, ai me vițno, ba, da, mi-a neps romelit. Joani scolis, cursie, bia, scad, eu m-am grăbit, sac, mari, si donezi, ari, ți-am cartulat. Hoda, ca eu, da, cam, nu am mai cantat, am axuro, ar ari se pectori.
ai centrebi, cursebi, salke, ai centrebi rogoi. Polnișis municipalitetshi martshi ukve rats oficialur gvertsits dazeres, majoritari deputatis iniciativit daizgo didi soplebshi mkholot. Didi soplebshi enis kursebi daizgo, rats rogot vitsi ukve meore kvira rats kursebi mindinareobs da jer meore kvira mushaoben, ar vitsit ro ramdenet khangrtslebi ikneba, ar vitsit ro ramdenat asobe efekturi ikneba da jer adre amistvis, magram akhla ori kviris tsin ukve daqebulia agnishnul kursebi. Shesabamisat, ratkomanda misasalmebelia, me miwesalmebi mskapsi kursebis arsebobas sakartveloshi, ogond jer amis shepaseba rogor mushaoben ramdenet efekturi ar vitsi da shetomsa. Esuvili tu akt ახალ გაზეთებს განსაკუთრებით რომ შეისწავლონ ქართული. Წინა წინა ძალიან კამი გვირდა რა მე არ ვიცოდრებ am văzut și interesii cineva bășuvis. Au ce bătut unul cu interesii întorurat când ați xorob să cartoalăși pati unesce să facem tipul de bine nașco. Ait cu un tambol mici. Metzma cu cea bătut cu municipalitatea tân majoritar tân asta vicirom. Este problema se tuise cu arde bătunța. E ca și în cea naxse ne informația are absu. Ai uprometat își eti sople biromariz romajit sert tutare informația. Ai grogur șeidzleba informația și uite da, care de alea mai interesează ra enaze șeidzleba gaurtsole. Ai iur mugala da magalitate iu mai chunda pedagogebi. Da ma tkvit khres rom bavshebma arts kartulitian arts rusuli aritsian. Da kartul enovan klasebshi zalen tsire raodenobit bavshe. Ai tkven ta rogur aris es. Da ra enaze avtselet kholme ragat informatsia. Kho, pirvel rikshi ასაკოვა მათაობამ, რომელიც საბჭოთა კავშირში ცხოვრობდნენ, თითქმის სრულიად უმრავლესობამ იცოდა რუსულად. Მაგრამ ჩვენ ახალგაზრდებმა, დამოუკიდებელ საქართველოს დაბადებულ ახალგაზრდებმა სამწუხაროდ რუსულს, სამწუხაროდ კი არა, საერთოდ მე რუსულის სწავლასაც არ ვაპირებ, არ ვიცით რუსულად. სამწუხაროდაც ის ენა უნდა იცოდე აუცილებლად. Არა, ჩემთვის მე ვფიქრობ, რომ ინგლისური უფრო პრიორიტეტული ვიდრე რუსული, რაც რუსულის სწავლაში რომ დახარჯო რამეში, რომ რაში მჭირდება ინგლისური რომ ვისწავლო, ჩემთვის ან გერმანული, მე ვფიქრობ, რომ ჩვენ უფრო სასარგებლოა ვიდრე რუსული. SRT. Მეორე, რაც შეხება, ხო, აღვნიშნო, რომ რაც დამოუკიდებელ საქართველოში დაბადებულ ახალგაზრდებმა არიციან, არც რუსულად, სამწუხაროდაც ქართულად. ხო, ეგ არის მთავარი პრობლემა. რაც შეხება ინფორმაციასთან დაკავშირებით, ინფორმაციის ნაკლებობის მიზეზებზე რომ პირველ რიგში ვისაუბროთ, ზოგადად რეგიონში, აი ბოლო 3-4 წლის წინამდე იყო მედიის არარსებობის პრობლემა. Ar არსებობდა მედიები, ადგილობრივი მედიები. Რამდენიმე წლის წინ უკვე გაიხსნეს ადგილობრივი აზერბაიჯანულოვანი მედიები, რომ მაგრამ მათი ცენტრი იყო მარნეული, უფრო მეტად ძირითადად მუშაობდნენ მარნეულელებთან, ხო, ამ შემთხვევაში უკვე ბოლნისი და დმანისში ისევ იყო პრობლემები, რომ აი მაგალითად ბოლნისში რა ხდება. Ამის შესახებ ჩვენ ინფორმაციას ვერ მივიღებთ. Კი ბატონო, არის ბოლნისის გაზეთი, რომელიც არც ქართულადაც კი აქტიურად არ მუშაობენ, ვფიქრობ, არც აზერბაიჯანულადაც, რა ვიცი, თვეში 2-3 რაც ამბებზე წერენ თუ არა, თან ბოლო პანდემიის შემდეგ უფრო აქტუალური გახდა ინფორმაციის გავრცელება, მანამდე კი ყურადღებას არავინარ იქცევოდა, ხოლო რადგან პანდემიის დროს აქტუალური გახდა, რომ ეხლა ადამიანებს ინფორმაცია როგორ მივაწოდოთ პანდემიის შესახებ, კარანტინის პირობების შესახებ, უკვე აღმოჩნდა, რომ ნამდვილად სერიოზული კომუნიკაციის და ასე ვთქვათ ინფორმაციის მიწოდების პრობლემა გვაქვს. Გამოვიდა რაკედან უკვე დაიწყო ბოლნისის საზოგადო მუნიციპალიტეტის მერიამაც კი რამდენიმე მნიშვნელოვანი პოსტი აზერბაიჯანულად ითარგმნა და გავრცელა, რომელიც მანამდეც ჩვენ უკვე სასამართლოშიც კი მიმართეთ, რომ რადგან აზერბაიჯანულად არ ავრცელებთ ინფორმაციას. მაგრამ პანდემიის შემდეგ ისინი გავრცელეს, მათ შორის ბოლნისის გაზეთმა გავრცელეს ინფორმაცია, მაგრამ მაინც ისევ მე ვფიქრობ, რომ ძლიერი და დამოუკიდებელი მედია არ გვაქვს, რომელიც მუდმივად და აქტიურად მუშაობს და ინფორმაცია მიადოდებს. ეს ერთ-ერთი პრობლემა, არა მხოლოდ ჩვენ ქართულად, კი აზერბაიჯანულადაც ვერ მივა და ფხალხის ინფორმაციას. იმდა რომ ეს შესაძლებლობა სამწუხაროდ ჩვენ არ გვაქვს. ეს ერთი. მეორე, ადგილობრივმა ხალხმა უკვე რადგან არიციან ქართულიანას უღურებენ აზერბაიჯანულ არხებს და აზერბაიჯანში თუ რა ხდება, როგორია, ხო, ამას უღურებენ და არა საქართველოს. ესეც კი ინტეგრაციის პრობლემას ხელში უსწრებს, რა თქმა უნდა. იმდა რომ შენ საქართველოში ცხოვრობ და აუცილებელია შენ უნდა იცოდე რა ხდება საქართველოში, პოლიტიკური მდგომარეობა როგორია, ეკონომიკური მდგომარეობა როგორია. იმდა რომ შენ ხარ ამომრჩეველი, შენ ხარ ამ
ქვეყნის მოქალაქე და ხვალ თუ რამე ექნება, ეს ეხება შენ. ხო, ეს არის შენი არჩევანი და პირდაპირ გავლენა ახდენს შენზე. ეს არის ერთ-ერთი პრობლემა ენასთან დაკავშირებით და რაც ინფორმაციის მიწოდებას ნაკაშო პრობლემა ის არის, რომ მედია არ გვაქვს, ან ის სივრცე არ გვაქვს, რომ მივაწოდოთ ინფორმაციას. აი მაგალითად ჩვენ დეკემბერში დმანისის მუნიციპალიტეტში ვაქცინაციის პროცესთან დაკავშირებით ერთ-ერთ პროექტში მივიღეთ მონაწილეობას, რომელიც ხალხს ინფორმაციას მივაწოდებდით, რომ რადომ უნდა აიცრონ, რადომ არის მნიშვნელობა და აი მაგალითად ჩვენ ასე ვთქვათ ხალხთან საუბარს ვაწარმოებდით აზერბაიჯანულ ენაზე, რომელიც ბევრმა ადამიანმა ბევრ რამას არ იცოდა და მისთვის იყო საინტერესო. ეს იყო, რა თქმა უნდა, ეს სასარგებლოანი არის აზერბაიჯანული ამ ეტაპისთვის მოსახლეობასთან, იმიტომ რომ გვაქვს სერიოზული ენის პრობლემა და ენის პრობლემამ საკუთარი გავლენა ასე თქვა გავლენებს ახდენს ადამიანების ყოველდღიური ცხოვრებაზე. ნაშერ, აი სხვა ეთნიკურად მცირე სოფლებში როგორ არის ეს ენის პრობლემები? ისევ არ გაქვს ინფორმაცია. ისევ აი როგორია ჩვენთან ისევ წარმოიდგინეთ, რომ მარნეულში და ბოლნისში მუნიციპალიტეტებში უმრავლესობას წარმოადგენს აზერბაიჯანელები, ხო? ხო, კი ბატონო, ჩვენ ასე თქვა მუნიციპალიტეტიდან, ხო, ადგილობრივი ქართველებთან კომუნიკაციის დროს პრობლემა შეგვიქმნება ენის პრობარიერის. მაგრამ თქვენ წარმოიდგინეთ, რომ ძალიან მცირე რაოდენობით, ეხლა არ ვიცი, 5%, 10% ცხოვრობენ სომხები რა. Არც მათი კომუნიკაციის პრობლემა აქვს აზერბაიჯანელებთან, აქვს კომუნიკაციის პრობლემა ქართველებთან, აქვს კომუნიკაციის პრობლემა და ხო, ისინი მეფიქრობ, რომ ფსიქოლოგიურად უფრო ასე თქვა ცუდ მდგომარეობაში არიან და უფრო დაჩაგრული არიან, ეხლა ცუდად არ გამოვიდეს ეს სიტყვა, უფრო დაჩაგრული არიან ამაგის გამო, იმიტომ რომ რეგიონში ცხოვრობს სამი ასე თქვა ეროვნული ეროვნული ადამიანები და ხო და კი კი და ძალიან ფაქტიურად არის რომ უნდა იყოს ქართული ენა და საერთოდ უნდა იყოს ქართული ენა სახელმწიფოებრივი ენა და ყველა პატივი უნდა ეს. აი ძალიან ბევრი სიახლე გავიგე ახლა და აი ტელეკომპანია ახალი მაგალითად მზად არის თქვენთან ჩამოვიდეს და პატარ-პატარა ბიუროებივით გახსნას თუ თქვენი სურვილი იქნება, რათა მოქალაქე ჟურნალისტები ვიპოვოთ, შევაგროვოთ და ზუსტად თქვენ გააჟღეროთ ის თქვენი სათქმელი, ის თქვენი პრობლემები, რაც ყველაზე ძალიან თქვენ იცით, რომ გაქვთ და საერთოდ ჩვენ ყოველთვის ვცდილობთ, რომ ნებისმიერ ადამიანს თავაგონოთ, რომ ეს ქვეყანა არის ჩემი, შენი, ეს ქალაქი არის ჩემი, შენი, ეს სოფელი არის ჩემი, შენი და თუნდაც ელემენტალურად ბოთლს რომ ნახავთ და ვარდნილს, იქ მერს კი არ უნდა დაურეკოთ, ჩვენ უნდა ავიღოთ და ეს ბოთლი ნაგვის ურნაში ჩავაგდოთ, ხო? ძალიან დიდი მადლობა, რომ აი ესეთი მნიშვნელოვანი საკითხი დააყენე დღეს ჩვენთან გადაცემა თემაში და მადლობა იმისთვის, რომ აი ესე ძალიან კარგად ლაპარაკობ ქართულად და მართლა რომ აზროვნებ ისე, როგორც უნდა აზროვნებდეს დღეს თანამედროვე ახალგაზრდა. მაგალითად, მე მინდა ახლა მივმართო მთავრობას, მიმართო პარლამენტის განათლების კომიტეტს, ჩვენ აუცილებლად დავაყენებთ ამ საკითხს, პირადად დაურეკავთ მათ და ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ ჩვენ ერთად ყველანი შევძლებთ აი ამ პრობლემის მოგვარებას. ნაშირი არის ის ახალგაზრდა, რომელიც მოვიდა და ხმამაღლა თქვა, თუმცა დამეჯერეთ, დამერწმუნეთ, რომ ძალიან ბევრი ადამიანი გვიკავშირდება და ითხოვს ქართული ენის შესწავლას და ძვირფასო მთავრობა არანაირად ჩასაფრების პოლიტიკიდან არ გელაპარაკებით, უბრალოდ როდესაც შენი მოქალაქე ითხოვს რომ ისწავლოს ქართული და ის ცემს პატივს ჩვენს ქართულ ენას, ჩვენც ყველანაირად უნდა შევწყოთ ხელი ამ ადამიანებსა და ისწავლონ და იმეთყველონ ქართულად. ეს იყო ნაშირ ორდუხანოვი, ეთნიკური უმრავლესობის წარმომადგენელი ბოლნისიდან. მოგეთ ფიქრობ რომ ერთად ჩვენ ამ პრობლემას აუცილებლად მოვაგვარებთ.